მე მგონი ერთადერთი გოგო ხარ, რომელმაც UFC ესე კარგად იცის. ვინ არის UFC-ს GOAT-ი? ჯონ ჯონსი. არ არის ჯონ ჯონსი. აბა ვინ არის? GOAT-ი, GSP-ია GOAT-ი. აა, მისი აზრით თუ გაინტერესებთ ჩვენი წინა ვიდეო შეგიძლიათ ნახოთ GSP-ს. ნებისმიერი პასუხი მიიღებოდა ამ კითხვაზე. რომელ წონით კატეგორიაში ასპარეზობს რომან დოლიძე? Middleweight-ში. მე არ დაგასწარი? არა. კაი. მე ვიყავი პირველი. 1-1. რამდენი წლის არის რომან დოლიძე? 37. აუ, მომზადებული მოვი, დაგუგლული მოხვედი თუ რა? მე არ ვიცოდი 37 წლის რო იყო. 15 ივლისს დაიბადა. 1988 წელს. 2-1. და სანამ შემდეგ კითხვას დავსვათ, გეტყვით, რომ რომან დოლიძე არის აჭარაბეთის ამბასადორი. ვისთან აქვს შემდეგი ბრძოლა რომანს? დუნკანთან აქვს. აუ, ლეროი დანკანთან კი, მაგრამ რა იყო, დამაცადე ცოტა. 3-1 ნადგურდები ნუცას. და ხო, ბარემ გეტყვით, 22 მარტს გამართავს რომანი ლეროი დანკანთან ბრძოლას და შეგიძლიათ უყურეთ და უგულშემატკივროთ. რომელი მებრძოლეა რომანის დივიზიონის ჩემპიონი? იცი? აუ, ჩიმაევი არის აბსოლუტური მეფე. 3-2 ანგარიში. რა არის რომანის ზედმეტსახელი? კავკასიელი. აუ, ხო, სწორია, სწორია. 4-2. რომელ ადგილზეა რომან დოლიძე საშუალო წონის რეიტინგში? ეს ვიცი. რომანზე ყველაფერი ვიცი მე მგონი. მე-11-ზე არის ამ ეტაპზე და იმედია შევა ათეულში ამ ბრძოლის მერე. 4-3. თუ ეხა გამოიცანი შენ იგებ. ესე იგი. რა არის რომანის სიმაღლე? 190. აუ, მართლა დაგუგლული მოვიდა ხალხო, არ შეიძლება ეს სიმაღლე საიდან იცი? რა ვიცი, მე რომ მეტყვიან მოემზადეო, მემზადებია. აბა, აი, მე ცუდი მოსწავლე ვარ. მოიგო ხო, 5-3-ია უკვე გაიმარჯვე, მაგრამ ბოლო კითხვაც დავსვათ. რამდენი ბრძოლა აქვს ჩატარებული რომანს UFC-ში? აუ, ზუსტად. აუ, 12? 11? აუ, არ მახსოვს, კაი. არა? არა, არ რა, რამდენი აქვს? აა 13, რატო დააჭირე? იქნებ მე გამე. იცოდი? მაგრამ შანსი მაინც არ მქონდა. ეგაა, წავაგე მოკლედ, ყოჩაღ. მე მგონი ერთადერთი გოგო ხარ, რომელმაც UFC ესე კარგად იცის. მადლობა დიდი.